Kutaisi ertertia im hut tweet martwell, kalak shori sadets dress at globri with tweet martwellobis, არჩევნების მეორე ტური მიმდინარეობდა. Ubnebis umet es natil shis არჩევნო პროცესი, შვიდ ვითარებაში დაიწყო. Machorisa kutaisis odzdame shwides არჩევნო ubani, რომელიც dilis shwit sadze gaixnada, pirvelma amum chevelma tsakutari არჩევანი, maleve zustad rvasadze da pixira. Kutaisi ertertia im tweet martwell, kalak ep shori sadets. არჩევნების მეორე ტური იმართება ამჟამად ჩვენ ქალაქის 27 საარჩევნო უბანზე ვიმყოფებით, რომელიც შესაბამისი წესების დაცვით დილით 8 საათზე გაიხსნა. 27 საარჩევნო უბანს 1254 ამომრჩეველი ყავს, ხოლო გადასატან ყუთში 27 პირი ირიცხება. 27 უბანი გაიხსნა დილით 7 საათზე, შემოვედით კომისიის წევრები. 8 საათზე მივიღეთ პირველი ამომრჩეველი. ერთიან სიებში გვყავს 1254 ამომრჩეველი. Სპეციაში არის 10. გადასატან ყუთში ყავს 27 ამომრჩეველი. Აქტივობა არის კი. Შედარებით პირველ ტურთან შედარებით უფრო აქტიობა დილის სმენას. Აუცილებელი არის, რომ ყველა მომზანდით და მიიღეთ მონაწილეობა არჩევნებში. Ეს ჩვენი ვალი არის. Მნიშვნელოვანია ეს არჩევნები ქალაქისთვის, ქვეყნისთვის. Ყველასათვის და ქალაქისათვის მას პირველი ამომრჩეველი 8 საათზე გამოცხადდა ქუთაისის 28 საარჩევნო უბანზეც. Კომისიის თავმჯდომარის თქმით, ადგილზე 1504 ამომრჩეველია რეგისტრირებული და აქტივობა დილიდან დაიწყო. Kutaisis 28 საარჩევნო უბანზე კენჭისყრის პროცედურა დილის 7 საათზე დაიწყო. Პირველი ამომრჩეველი კი ადგილზე დილის 8 საათზე მოვიდა. Კომისიის თავმჯდომარის განცხადებით, ადგილზე აქ 1504 ამომრჩეველია რეგისტრირებული. Არანაირ ექსეს ამ დრომდე ადგილი არ ჰქონია. Შეგახსენებთ, რომ დღეს ქუთაისში ადგილობრივი თვითმართველობის მეორე ტური იმართება. Ქუთაისელი მოსახლეობა 4-წლიანი უფლებამოსილების ვადით ქალაქის ახალ მერს აირჩევს. Ქუთაისის 28 უბანზე საარჩევნო უბანი გაიხსნა თავის დროზე დილის 7 საათზე. Პირველი ამომრჩეველი მოვიდა 8 საათზე და დააფიქსირა თავის ხმა. Ამომრჩეველთა ერთიან სიაში ამომრჩევლის რაოდენობა არის 1504 მონაწილე. Ამ ეტაპისათვის დილით დათვლილი მონაცემებით ჯერჯერობით არის მოსული მხოლოდ 20 ამომრჩეველი. დამკვირვებლების საკმაოდ დიდი რაოდენობა არის და ველოდებით, რომ იქნება საკმაოდ კარგი აქტივობა. მთელი ქალაქის მასშტაბით გადასატანი 5 უბნებიდან დილის 10 საათისთვის გადის და საღამოს 7 საათზე უკან ბრუნდება. აღნიშნულით ის ამომრჩევლები სარგებლობენ, რომლებსაც გარკვეულ მიზეზთა გამო საარჩევნო უბანზე გამოცხადება არ შეუძლიათ. 28 საარჩევნო უბნის გადასატან ყუთში არის 36 ადამიანი. საარჩევნო ყუთი გავიდა 10 საათსა და 10 წუთზე, რა თქმა უნდა, შესაბამისი დოკუმენტაციით, რომელთაც აქვთ გარკვეული დრო საღამო 7 საათამდე და დააფიქსირებენ ამომრჩეველთა ხმას. Არსებობს ასევე COVID ამომრჩევლები, რომლებიც ჩვენ უბანზე არის დაახლოებით 11, ისინი არიან სპეციალში შეტანილი და შესაბამის უბანზე მიცემენ, მათ ექნებოდა შეტყობინება და შესაბამის უბანზე მიცემენ ხმას. Ამომრჩეველთა ერთიანი სიის მიხედვით ქუთაისში სულ 153,726 ამომრჩეველია რეგისტრირებული. ისინი დღეს საკუთარი ხმის დაფიქსირებით ქალაქის ახალ მერს აირჩევენ. ქვეყნის მასშტაბით კი 5 თვითმართველ ქალაქში, 15 მუნიციპალიტეტსა და 24 საარჩევნო ოლქში მოქალაქეების ხმა 20 მერის და საკრებულოს 42 მაჟორიტარი წევრის ახალ ვინაობას განსაზღვრავს.